მოსწავლე ახალგაზრდა ობის ეროვნულ სასახლეში ფოლკლორული მუსიკის დასკვნ ფესტივალის დასკვნითი ტური გამართა. ფესტივალი პირველად 2017 წელს ჩატარდა და ორ წელიწადში ერთხელ იმართება. ფესტივალის მიზანი ხალხური სიმღერის პოპულარიზაცია გახლავთ. ჩვენ თვითონ თუ არ მივხედეთ ამ დარგს, ეს ფესტივალი ზუსტად ამას ამსახურება, რომ მომავალ თაობაში გახადოთ სურვილი, გააჩინოს, რომ ისწავლოს ქართული ხალხური სიმღერა ან ქართული ხალხური საკრავები. პირველად ვარ ამ ფესტივალზე და ძალიან მომწონს საკაური გარემო. თავიდან ცოტას ნერვიულობდი, მაგრამ ახლა უკვე გარემოს ისეთი გარემო დამხვდა, რომ ყველანაირი ღელვა მომეხსნა. პირველ რიგში მადლობა სულთით ჩემს პედაგოგს, შემდეგ ამ ფესტივალის ორგანიზატორებს. ილია უნის წიგნის სახლ ლიგამუში თეო ხატიაშვილის წიგნის ფარაჯანოვის